რამ თაუერსის მშენებლობა კლავაც იგეგმება. ტევეს სამთან Silk Road ჯგუფის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ მიმდინარე წელს ბიზნეს ცენტრის გენერალური გეგმის განხილვა მიმდინარეობს, ხოლო შემდეგი წლიდან ინვესტორებთან აქტიური მოლაპარაკებები განახლდება. Donald Trump-tan shetanxmebit chven vaketet master plan-is revizias es tseli chven daoutmet zustad ay amas ro shevkhedot kidev ertkhel market shevapasot ra rogori market ikneba shemdegi tslebistvis ra tendentsiebi ikneba da savaraudot gaisat chven albat upro aktivurad davitsqet ukve ise biznes investorebtan urtiertobas da ukve ganakhlebuli master plan-it tsavdgebit natkmaunda chven autsirebet gavoketet am proekts chventvis es proekti ari dartsmnebuli va es ikneba zalyan momgebiani rogor chven ასევე საქართველოსის უბრალოდ ჩვენ გვინდა სწორ დროს გავაკეთოთ ეს პროექტი. 47 სართულიანი სპა და ფიტნეს კლუბებით აღჭურვილი ულტრა თანამედროვე ბიზნეს ცენტრი 160000 კვადრატულ მეტრზე განთავსდება. ბათუმში ტრამპ თაუერსის მშენებლობის დაწყების უფლება Silk Road ჯგუფმა თავად დონალდ ტრამპისგან მიიღო. პირველ ეტაპზე პროექტის განხორციელებისათვის 250 მილიონი დოლარის ინვესტირებაა საჭირო. საქართველო პირველი ქვეყანა იქნება აღმოსავლეთ ევროპაში, სადაც ტრამპ კორპორეიშენის ბრენდი ფუნქციონირებს.